საღამო მშვიდობისა. დღეს ორ ამოცანას ამოხსნიან მეხუთე კლასის მოსწავლეები ქრისტინე და სალომე. ეს მათი პირველი ცდაა ვიდეო გაკვეთილის ჩაწერისა, ასე რომ კაცრად ძალიან ნუგანშითმა. აბა დაიწყეთ ბავშვებო. ორი კილოგრამი მსხალი იმდენ ღირს, რამდენ 3 კილოგრამი ვაშლი. გეგამ, 3 კილოგრამი სხალში ცხრელ არის გადაიხადა. რა ღირს 1 კილოგრამი ვაშლი? 1 კილოგრამი მსხალი ღირს 9 გაყოფილი 3-ზე. ეს უდრის 3-ს. რა ღირს 2 კილოგრამი მსხალი? 2 კილოგრამი მსხალი ღირს 3 გამრავლებული 2-ზე უდრის 6 ლარს. იგივეა 6 ლარი ღირს 2 კილოგრამი მსხალი. ხოლო 1 კილოგრამი ვაშლი ღირს 2 ლარი. იმავე ამოცანის ამოსახსნელად შეიძლება გამოსახულებაც შევადგინოთ. პირველ რიგში უნდა გავიგოთ რა ღირს 1 კილოგრამი მსხალი. ამისთვის 9 უნდა გავყოთ 3-ზე. შემდეგ უნდა გავიგოთ რა ღირს 2 კილო მსხალი. ამისთვის მიღებული შედეგი უნდა გავამრავლოთ 2-ზე. იგივე ღირს 3 კილოგრამი ვაშლი. ამიტომ რომ გავიგოთ რა ღირს 1 კილოგრამი ვაშლი, მიღებული შედეგი უნდა გავყოთ 3-ზე. და მივიღეთ 2 ლარს. თანაბრად გავუნაწილეს 68 ცალხაზიანი და 51 უჯრიანი. ჩვენ უნდა გავიგოთ რამდენს გავუნაწილეს და თითოს რამდენი შეხვდა. 68-ის გამყოფებია 1, 2, 4, 17, 34 და თვითონ 68. 51-ის გამყოფებია 1, 3, 17 და თვითონ 51. ამ ორი რიგს გამყოფი და უდიდესი გამყოფი აქვს 17. ამიტომაც გავუნაწილეს 17 ბავშვს. თითოს შეხვდა ცალხაზიანი რეული. 68 გაყოფილი 17-ზე უდრის 4. უჯრიანი რეული 51 გაყოფილი 17-ზე უდრის 3-ს. ჩვენი ამოცანები დასრულდა. ნახვამდის. ნახვამდის.